როდესაც კონკრეტულ მაგალითთან დაკავშირებით მეთაზვით იპოვეთ, რა პასუხს იღებთ და აი თუ არსებობს რამე გზა, რომელიც რეალურად ამ პრობლემას გადაგიჭრიდათ? Ამ პრობლემას გადაჭრიდა ბატონმა პრემიერმა სლოვაკეთში თქვა კონფერენციაზე, რომ საქართველო უკვე აღარ არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ეხლა რას ნიშნავს ეს? Ანუ საბჭოური მართველობის სტილი არ არის, ხო? არის ევროპული მართველობა. საბჭოური მართველობის სტილი რა არის? რუსული. Რაც აწყობს ხელისუფლებას, ის აწყობს სამშობლოს ავტომატურად, ხო? აქვთ ეგეთი გამოთქმები, როდინა ეტა ვლასტი, ხო? და მეორე გამოთქმა რაც არის რუსეთში, რომ ხელისუფალსა და მოქალაქეებს შორის ესეთი პრინციპი, იანაჩალნიკ და დურაკ. აი ეს ორი პრინციპი თუ არ არის, მაშინ მართლა არ ვართ პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ხო და ეს ორი პრინციპი არ იქნებოდა და ჩვენ მართლა არ ვიქნებოდი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, თუ ესეთი კანონის მიღების დროს მოიწევდნენ ელემენტარულად, აი სოციოლოგია მაინც ხო უსწავლია ვიღაცას იმ თავრობაში, ხო? როდესაც დაუშვათ ან მარკეტინგი, ხო? როცა რაღაც ახალის გაკეთებას აპირებ. ხო შეიძლება მოიწიო ის ხალხი, ვისაც ეს დადებით ან უარყოფით ზემოქმედებას მოახდენს. კითხომათ რაღაცა ხო იცი რა კარგ პიპკასაგებია, ნუ უკვე შეგჭამა ამ აზიელების მიმართ რაღაც იძულნა თუ რაღაც, უნდა კი ბატონო დაუშვათ, არა არ უნდა ჩვენ. ესეთი კიდევ რა არის, იცით? სანამ მიიღება ეს ახალი კონსტიტუცია, როდის იქნება, არ ვიცი, სექტემბერი იქნება თუ ნოემბერი. ხო შეიძლება რომ მათ შორის მოწინააღმდეგეებით მიწის გაყიდვის, მათ შორის ჩვენნაირებით სადღაც შევიკრიბოთ. იყოს იქ თავრობიდან წარმომადგენელი, პარლამენტიდან წარმომადგენელი, რომ ვიმჯელოთ, მე არ ვარ რაღაც უამრავის მშვენიერი სასტუმროა და ბიზნეს კონფერენცია დარბაზებია. ხო შეიძლება რომ ერთი დღე შევიკრიბოთ, აი ერთი დღე, ნახევარი დღე ვილაპარაკოთ ამაზე. კარგი, კოტე, ჩვენი საუბრის პარალელურად იაპონიის კადრები გადიოდა, რომელიც ამდენიმე დღის წინ გამოგართვით და ეხლა კიდევ ერთხელ ხო საეთერო საეკო დაიწყო. ფაქტიურად შუაგულ ტოკიოში ამყატრია ოსაკა, იოკოჰამა. ეს არის ქართული კივი თქვენს მიერ? ეს არის ჩვენი ქართული კივი, ექსპორტირებული. აგერ არის ჩვენი დროშა, ხო არიან მაგარი პატრიოტები ეს მარშისტები. აგერ ბატონო ქართული დროშა არის პლეხანოვზე კი არა, ტოკიოში. ეგერ უშბა აქვს მიხატული, აგერ ოჯახებიდან სურათებს გიგზავნიან ჩვენს კივის როგორ მიირთმევენ. კიდევ რა იყო მან, ხო უყუძე არის საქართველო კავკასია წერია. მარტო საქართველო კი არა, კავკასიაც. ნუ ამერიკულა ძიში. არა, მან ცოტა სხვა ამბავიც არის, ის მაინც ჩვენ მაინც უნდა კავკასიაც თან წავიყოლიოთ.